გამარჯობათ მეგობრებო, ეს მოტობურთია და დღეს ჩვენ განვიხილავთ ისო ფორმულა 1. ფორმულა 1-ის მეხუთე გრანპრის, რომელიც მაიამიში ამერიკის შეერთებულ შტატებში გაიმართა, მეხუთე ეტაპი იყო. ამერიკაში წელს სამი ეტაპი ჩატარდება, ესეც სარეკორდო არის ერთ ქვეყანაში ჩატარებული რბოლების მიხედვით. წელს 23 რბოლა გვექნება, სეზონის დასაწყისია, ესე შეგვიძლია ვთქვა და მივყვეთ თავიდან როგორ და რანაირად განვითარდა მოვლენები, იმიტომ რომ შაბათ დღეს ძალიან დაძაბულ რბოლას ველოდებოდით უკვე კვირისთვის. დავიწყოთ იქიდან, რომ პირველ ვარჯიშებზე კარგი დრო აჩვენეს Mercedes-მა. აი ეს ფაქტი მინდა რომ დაიმახსოვროთ, იმიტომ რომ შემდეგ მიხვდებით რატომაც. წუთი 30 და 30 და რაღაც წამები ქონა Hamilton-ს, წუთი 30 და ანუ ცოტათი ჩამორჩა Russell-ი. ეს იყო პირველი ვარჯიში. მეორე ვარჯიშზე უკვე დადგა ის, რასაც ყველა ველოდით, რომ Red Bull-ები იყვნენ სწრაფები და ანუ უკვე ეს დროც ჩამოვიდა, წუთი 29 და რაღაცა იყო და ეტყობოდა რბოლელებს და გუნდებს, რომ ემზადებოდნენ უკვე კვალიფიკაციისთვის, უმატებდნენ ნელ-ნელა დროს. გადავიდეთ კვალიფიკაციაზე. კვალიფიკაციაზე პირველივე სეგმენტში სენსაცია იყო ის, რომ Lance Stroll-ი გამოეთიშა Fernando Alonso-ს თანაგუნდელი და Aston Martin ის მეორე პილოტი პირველივე სეგმენტში გამოეთიშა კვალიფიკაციას, ასევე პირველივე ეტაპში ჩარჩნენ უხეშად, რომ ვთქვათ, McLaren-ის პილოტები, ორივე Lando Norris-ის და Oscar Piastri-ს. ძალიან მძიმე სანახავია McLaren-ის ესეთ დონეზე ხილვა და ესეთი ცუდი მანქანის ხილვა. წინაზე აღნიშნეთ ჩვენ, რომ აზერბაიჯანში კარგი განახლებები ჰქონდა, თუმცა McLaren-ის განახლება საერთოდ არ იმუშავა მაიამიში. პირველი სეგმენტის აყურადღებო მოვლენები სულ ეს იყო: ორივე McLaren-ი გავარდა Aston Martin-დან Lance Stroll-ი და მივიღეთ 15 პილოტი, რომელიც იბრძოდა 10-ულში გადასასვლელად. და მეორე სეგმენტში ძალიან დიდი სენსაცია იყო, ძალიან ცუდი სანახავია. ლუის ამინტონი დარჩა 10-ულს მიღმა, ვერ გადავიდა 10-ულში ლუის ამინტონი და აი კიდევ შევეხები დროებს, წუთი და 30 როცა იყო Mercedes-ების ნაჩვენები სიჩქარე პირველ ვარჯიშზე, უკვე მეორე სეგმენტში წუთი 29-დან გამოვიდნენ პილოტები და ეტყობოდათ, რომ წუთი 28-დანაც გამოვიდნენ და დაჟე წუთი 27-დან გამოსვლასაც აპირებდნენ. ეს ძალიან მნიშვნელოვანია, როგორ ნელ-ნელა უმატებდა Red Bull-იც და Ferrari-ც, მათ შორის ძალიან მიყვებოდა ლეკლერი ერთ სიტყვით პერესსაც და ვერსტაპენსაც, წამის მიათასებები იყო განსხვავება მეორე სეგმენტში. ესე იგი, ყველაზე ცუდი რაც მივიღეთ მეორე სეგმენტის ბოლოს იყო ის, რომ Hamilton-ი გავარდა, ძალიან გულდასაწყვეტია კიდევ ერთხელ მეორებს 7 გზის მსოფლიო ჩემპიონი Mercedes-ის ბოლიძეზის და ვერ ახერხებს იმას, რომ გამოავლინოს მისი შესაძლებლობების სრულად. 10-ულში იყვნენ Haas-ის პილოტი იყო Magnussen-ი გამოსარჩევი და აღსანიშნავი ეს ფაქტია, რომ Magnussen-მა შეძლო მესამე სეგმენტამდე მიღწევა. გადავიდეთ მეგობრებო მესამე სეგმენტზე, ყველაზე მნიშვნელოვან სეგმენტზე, სადაც უკვე უნდა გაგ რკვია პოლ პოზიშენის ბედი. მესამე სეგმენტში წარმოდგენილი იყო 6 გუნდი, 7 გუნდი უფრო სწორად, 2-2 რბოლელით იყვნენ წარმოდგენილები: Red Bull-ი, Alpine-ი და Ferrari. თითოეთო Aston Martin-ს ყავდათ, ყავდა Haas-ს, ყავდა ერთი პილოტი Mercedes-ს ყავდა და Alfa Romeo-დან მოახერხა Valtteri Bottas-მა. Valtteri Bottas-ი ისე ყოველთვის კარგი იყო ერთ წრეზე და აკვირდით მესამე სეგმენტში ხშირად გადადის ხოლმე. დაიწყო სწრაფი წრეები, როგორც მოგეხსენებთ, მესამე სეგმენტში 2 სწრაფ წრეს გადიან ძირითადად, პირველი შედარებით გამახურებელი და მოსამზადებელია და შემდეგ უკვე ბოლოს, როცა წამებია დარჩენილი, მაშინ გადიან, მაშინ აფიქსირებენ ძირითადად სწრაფ წრეს. და პირველ გავლილ გასახურებელ, ესე უხეშად თქვა, გასახურებელ წრეზე საუკეთესო დრო აღჩენა პერესმა, თუმცა ეს იქიდან იყო განმანპირობებელი, რომ კორექცია მოუწია Max Verstappen-ს, აი ძალიან პატარა კორექცია მოუწია, მაგრამ მერე შეწყვიტა, აღარ წავიდა დიდი სიჩქარით და დრო საერთოდ ვერ დააფიქსირა Max Verstappen-მა და Leclerc-ს მოუწია, კიდე Leclerc-ს ქონდა კარგი წრე და პატარა კორექცია მოუწია და ლეკლერმაც ცუდი შედეგი დააფიქსირა, მეშვიდე შედეგი დააფიქსირა მხოლოდ და მხოლოდ. შევიდნენ ამის შემდეგ, ყველა პილოტი შესული იყო ბოქსებში, გადაიცვეს ახალი საბურავები და ბოლოს უკვე რამოდენიმე წუთით ადრე, 2 წუთით ადრე გამოვიდნენ ტრაფიკ წრის დასაფიქსირებლად. და აქ მოხდა ის, რასაც მივეჩვიეთ ყველანი, Ferrari-ის გულშემატკივრები და Leclerc-ის გულშემატკივრები განსაკუთრებით. ლეკლერი მოცურდა, ძალიან დიდი სიჩქარით მოცურდა და ისეთი ვიზუალური აღქმა შეიქმნა, რომ ძალიან დიდი ავარია იქნებოდა, თუმცა გადავრჩით, რადგანაც დიდი მანძილი გაიარა Ferrari-ის ბოლიდმა შეჯახებამდე, რამაც გადაარჩინა როგორც ბოლიდი დიდი დაზიანებისგან, ასევე პილოტი და ამ ყველაფერმა გამოიწვია ის, რომ ეთელი დროშები და პერესი დარჩა პოლ პოზიციონზე, იმიტომ რომ Max Verstappen-მა საერთოდ დრო ვერ აჩვენა და მეცხრე ადგილიდან იწყებდა კვირის რბოლას. აქ ყველაზე ისეთი სიტუაციას ვიღებდით, რომ გამოდიოდა, რომ პერესი, რომელიც თუ მოიგებდა მაიამის გრან-პრის, რომელიც იწყებდა პოლ პოზიციონიდან, Max-ი იყო მეცხრე, მეხუთე ბოლის შემდეგ ეყოლებოდა ახალი ლიდერი და ეს იქნებოდა სერხიო პერესი. ჩვენ დავწერეთ კიდევაც ჩვენს სოციალურ ქსელებზე, რომ ველოდებოდით ძალიან ცხარე ბრძოლას, კიდე უფრო გამძაფრებას იმისას, რომ მექსიკელი არაფრის დათმობას არ აპირებს და არაფრის დათმობას არ აპირებს არც Max-ი.
და ველოდებოდი გძოლას. თუმცა ნახოთ აი როგორ დაიწყო ყველაფერი, რომ ძალიან მშვიდობიანი სტარტი იყო. მოიგო პოზიცია ვერსტაპენმა, პერესი კარგი იყო სტარტზე, დაიცვა თავი, ალონსო იდგა სხვათა შორის მეორე პოზიციაზე, მესამეზე საინსი, ამის აღნიშნვა და გვაიწყდა. ვერც ალონსომ ცადა გასწრება პირველი მოსახვევში, თუმცა მექსიკელმა თავი დაიცვა და მალევე მოწყდა ალონსოსაც და საინსაც წინ იყო. თუმცა ყველაზე მნიშვნელოვანი რაც იყო და ყველაზე ყურადსაღები იყო ის, რომ მაქსი წრიდან წრემდე ასწრებდა ბოლიდებს ძალიან მარტივად. სხვათა შორის კვალიფიკაციის შემდეგ ალონსომ თქვა, რომ მე-20 წლისთვისო ველოდები მაქსო ჩემს არკეებშიო, შეცდა ალონსო, მაქსმა უფრო მალე მოახერხა დაწევა, თუ არ ვცდები მე-12-13 წელზე უკვე კარლოს საინსაც გადაასწრო და მალევე გამოჩნდა ალონსოს არკეებში და გადაასწრო ალონსოსაც. მივიღეთ ის, რომ პირველზე იყო პერესი, მეორეზე იყო ვერსტაპენი და აი აქ უკვე ჩვენი დიდი თითის პოსტი გამოცხადა, რომ აი სასწაულები უნდა მომხდარიყო, იწევდა ვერსტაპენი დაწევას, ვერსტაპენს კარგად ახსოვდა აზერბაიჯანი, სადაც მთელი ბოლაზდია პერეს და ვერ დაეცია, თუმცა განსხვავებული სიტუაცია იყო, ეწეოდა პერეს, ეცვა მედიუმის საბურავები ქონდა, ჰარდებით იყო გამოსული ვერსტაპენი და როგორც აღმოჩნდა ამ ტაქტიკამ, საბოლოო ჯამში ვერსტაპენის ტაქტიკამ ძალიან კარგად იმუშავა. აი დაჩაგრა პერესი, ვინაიდან პერესმა უკვე მალევე დაკარგა სიჩქარე, მისმა საბურავმა ვერ გაუძლო და მოუწია ბოქსებში გადასვლა, არც უბრძოლია, ისე გაატარა მაქსი უკვე როცა დიერესის დეტექციის წერტილში იყო, მაშინ შევიდა პერესი ბოქსებში. ამის შემდეგ ის ღარჩებოდა პერეს, რომ დალოდებოდა იმას, რომ ვერსტაპენსაც იგივე დაემართებოდა, გაუძლებოდა საბურავები, თვითონ ახალი ჰარდის საბურავები დაეწეოდა, შეუმცირებდა დროს და შემდეგ ბოლო 5-10 წრეში უკვე უნდა ყოფილიყო დაძაბული რბოლა. მაგრამ სამწუხაროდ ეს ვერ მივიღეთ. 15 წამამდე შეამცირა სხვაობა პერესმა, ეს იყო მაქსიმუმი, რითაც მიუახლოვდა ვერსტაპენს. 17 წამი წერა დროს, იმ დროს რაც პიტსტოპზე საშუალოდ იკარგებოდა, თუმცა ვერსტაპენს ეუნეოდნენ, რომ 5 წამით მაინც ჩამორჩებოდა თუ ის შევიდოდა ბოქსებში. ბოლომდე დაიცადა მაქსმა, ამ ბოლომდე დაცდა მოიტანა ის, რომ ეს 15 წამიანი ჩამორჩენა გაიზარდა 18 წამამდე და უკვე მაქსი შეიძლებაოდა შესულიყო ისე ბოქსებში, რომ პირველი გამოსულიყო. ეს არ მოხდა, საბოლოოდ მაქსი შევიდა ბოქსებში, იქ დააგვიანა სხვათა შორის Red Bull-ის სტაფმა გამოცლა, ბოლების 3-1 წამი იყო საბურავების გამოცვლის დრო, მეორე გამოვიდა, თუმცა იგრძნობოდა უკვე, რომ არისო დიდი დისტანცია და მალევე გაასწრო პერეს და აი ეს მშვიდობიანად დამთავრდა პირველი ადგილის ძინაობა, ეს მშვიდობიანად გავარკვიეთ, არ შედგა ბრძოლა სამწუხაროდ, უკანარიგებში იყო ბრძოლა. ვახსენეთ, რომ ჰამილტონი ვერ მოხვდა 10-ში, ჰამილტონმა მე-13 პოზიციიდან დაიწყო რბოლა, თუმცა კარგად იარა ჰამილტონმა, კარგი ტაქტიკა შეარჩია და საბოლოოდ ლეკლერსაც გაასწრო და გავიდა მე-6 პოზიციაზე. რაც შეეხება ლეკლერს და ფერარის, არ ვიცი, აი ამ გუნდს რა ჭირს, წარმოუდგენელია თითქოს ქუთაისის ქარხნებში იწყობა ეს გუნდი და არა სადღაც იტალიაში და რაღაც ისეთი ბრენდი არ არის და ფორმულა 1-ზე რაც გახსენდება არის ფერარი. და ამასობაში აი 15 წელია ხო ვერ ახერხებენ ჩემპიონობას და ბრძოლასაც კი ვერ მოახერხეს. მე-7 პოზიციიდან დაიწყო შარმა და მე-7 პოზიციაზე დაამთავრა. ჰამილტონის გასწრება რომ გენახათ, ანუ ჩაუარა ჩაულებრივად, არანაირი ბრძოლა არ ყოფილა. მე კონტრშეტევაცადა, თუმცა არანაირი შედეგი არ მოიტანა არც ამან და ესეც გულდა საწყვეტია, როცა შარლი ბრძოლას ვერ ახერხებს. კარლოს საინს ქონდა 5 წამიანი ჯარიმა, თუმცა ისეთი დროით მიდიოდა, რომ რასელი ვერ დაეწია, რასელს 5 წამით მეტი მოუგო, თუმცა კარლოს საინსმა თავის მხრივ ვერ მოახერხა ბრძოლა ფერნანდო ალონსოსთან, რომელმაც 5-დან მე-4 ბოლაზე შეძლო პოდიუმზე ასვლა, 4-ვეჯერ მე-3 ადგილზე გავიდა. კიდე საინტერესო მომენტი ის არის, რომ 5 ვერ ბოლაში 15-15 ქულა ესე დააგროვა ბიჯიტი ბავშვით ფერნანდო ალონსომ და 75 ქულა. ეხლა რაც შეეხება საერთო ჩათვლას, პირადად მე ველოდებოდი, რომ აი და დიდი სურვილი მქონდა, რომ პერესი ყოფილიყო პირველი ადგილზე, იმიტომ რომ ეს იქნებოდა, არ ვიცი, ახალი დაძაბულობა, ახალი ცეცხლი ფორმულა 1-ში, თუმცა ეს არ მოხდა სამწუხაროდ. 6 ქულიანი ჩამორჩენა რაც ქონდა პერეს მაქსთან გაიზარდა და საბოლოო ჯამში გახდა 14 ქულა. არ არის ეს ბევრი, თუმცა როცა მაქსზე და მაქსზე ვსაუბრობთ, არც ცოტა არ არის. მეორეზე არის პერესი 105 ქულით, მესამეზე არის ფერნანდო ალონსო 75 ქულით, ჰამილტონი და ასე შემდეგ. არ ვიცი, რის იმედი უნდა გქონდეს. ვიმედოვნოთ, რომ პერესი არ დათმობს არაფერს, საქალაქო რბოლები იქნება, გვექნება ის რბოლები, სადაც ალბათ მაქსი დაუშვებს შეცდომას და პერესი უნდა იყოს ყურადღებით, უნდა გამოიყენოს მაქსიმალურად ეს ყველაფერი და მედია, რომ მივიღებთ პირველი ადგილისთვისაც ბრძოლას. კონსტრუქტორთა დავაში ძალიან დიდი უპირატესობა აქვს Red Bull-ს, 222 ქულით ლიდერობს. მეორეზე არის Aston Martin-ი, მესამეზე არის Mercedes-ი და კონსტრუქტორთა დავა ძალიან საინტერესო იქნება, იმიტომ რომ დარწმუნებული ვარ, Ferrari-ს წამოეწევა ამ გუნდებს, არ არის დიდი სხვაობა და ვნახოთ, ვინ იქნება წელს მეორე გუნდი. პირველი გუნდი, რა თქმა უნდა, გარკვეულია.
ერთ სიტყვით ესეთი მდგომარეობა, ველოდებით ძალიან ბევრ დაძაბულ ბრძოლას, ჩაერთეთ ჩვენთან ერთად, გამოიწერეთ ჩვენი YouTube არხი, ჩვენი სოციალური ქსელები, დაგვიწერეთ კომენტარები, გვაქვს ლაივები, შემოდით ჩვენთან ლაივებში, ვიკამათოთ, ვიმსჯელოთ ერთად და უყუროთ, ვიცხოვროთ სპორტით. ნახვამდის, შევხვდებით შემდეგ ეტაპზე.